გამარჯობა მეგობრებო, ჩამოვედი აბუ-დაბიში და დღეს მინდა განახოთ რამდენიმე საინტერესო და ტურისტული ადგილები. პირველი მინდა განახოთ ძალიან ლამაზი ადგილი არის აბუ-დაბიში. პრეზიდენტის სასახლე. სანამ პრეზიდენტის სასახლეში მოვიდოდი, უსაფრთხოების შემოწმება გავიარე და სასახლემდე სპეციალური ტურისტებისთვის გამოყოფილი ავტობუსით მოვედი. პრეზიდენტის სასახლეში აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ დრეს-კოდი, აი ესე მხარი დაფარული უნდა კონდეს და ასევე მუხლებით. აი ნახეთ, როგორ გამოიყურება პრეზიდენტის სასახლე აბუ-დაბიში. ძალიან ლამაზი არის, უზარმაზარია სხვათა შორის, ახლა ჩემს უკან ტურისტები იღებენ ასევე ფოტოებს. საინტერესო ის არის, რომ 2019 წელს გაიხსნა ვიზიტორებისთვის, რადგანაც მანამდე არ შეეძლოთ ასე ტურისტებს შემოსულიყვნენ და დაეთვალიერებინათ პრეზიდენტის სასახლე. სხვათა შორის ეს პრეზიდენტის სასახლე არის მოქმედი მეგობრებო, რადგანაც აქ იმართება დიპლომატიური შეხვედრები. პრეზიდენტის სასახლე სწორედ ის ადგილია, სადაც არაბთა გაერთიანებული საამიროების პრეზიდენტი და აბუ-დაბის მმართველი შეიხ მუჰამედ ბინ ზაედ ალ-ნაჰიანი ხვდება სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებს და ის სწორედ აქ იღებს ქვეყნის მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს. ამ სასახლეში ასევე ინახება სხვადასხვა ქვეყნის ოფიციალური პირების მიერ ნაჩუქარი ნივთები. სასახლე აგებულია თეთრი გრანიტით, კირქვით და მარმარილოთი. სასახლეს ყველაზე მეტად მიმზიდველს ხდის ოქროთი მორთული ინტერიერი და ეს უზარმაზარი ჭაღები კრისტალებით. იატაკი კი გაფორმებულია ყვავილოვანი ორნამენტებით. მე განსაკუთრებით მომეწონა ეს უზარმაზარი და შტამბეშტავი გუმბათი. აქ არ სრულდება სასახლის სილამაზე, რადგანაც საღამოს სასახლე კიდევ უფრო მომხიბვლელია. ფერები ცაზე სასახლესთან იყო დაუვიწყარი სანახაობა. ამას ასევე დაემატა შოუ, რომელსაც ქვია სასახლე მოძრაობაში. შემდეგი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული აქტივობა არის საფარის ტური. ჩემი უდაბნოს თავგადასავალი დუმბაშინგით დაიწყო. დუმბაშინგი ნიშნავს უდაბნოში ბორცვებზე მანქანით ტარებას. როგორც კი მოვედი უდაბნოს ბანაკში, აქ დამხვდნენ ადამიანები, რომლებიც ყიდიან სუვენირებს და შარფებს ტურისტებისთვის. ამჯერად ჩემი უდაბნოს თავგადასავალი იწყება არაბული შარფის, შუმაღის მორგებით. ამ შარფის დანიშნულებაა დამიცვას ქარისგან, ქვიშისგან და მზისგან. Beautiful, yeah? It will be in the vlog. მეუბნება ლამაზად გამიკეთებდა. ой, ისე მომიჭირა და it's very tight. არის აბა, ჩემო ახლემო როგორ ხარ? როგორ გძნობ თავს? იმედი მაქვს ძალიან არ გამძიმებ. აბა ნახოთ როგორი არის ახლემით გასეირნება უდაბნოში. Oh my god. ძალიან მაგარია. რომ სიმაღლეზეა.
უდაბნოს ბანაკში ასევე გთავაზობენ შევარდენთან ფოტოს გადაღებას. ჩემთვის შევარდენის დაჭერა იყო ყველაზე დასამახსოვრებელი მომენტი. აქ კი ეს ადამიანი მეუბნება, შევარდენი არაბთა გაერთიანებული საამიროების ეროვნული ფრინველია. აი, ესეთი ცოტა მეშინია, მაგრამ ნახეთ რა მაგარია. ძალიან მაგარი შეგრძნება, ღმერთო რა მაგარია. King of Dubai style, Sheikh Hamdan. არ მინდა ძალიან ახლოდან შევხედო, იმიტომ რომ როგორ რა როგორ იყურება. Oh my god! Habibi, come to Abu Dhabi. ძალიან მაგარი შეგრძნება აქვს, საკმაოდ მძიმეა. საფარის ტურში ასევე შედის მუცლის ცეკვა და ეხლა ველოდებით ყველა 7 საათზე იწყება და ნახოთ როგორი იქნება. ამ შოუში ჩემთვის ძალიან სახალისო გამოცდილება იყო სცენაზე ასვლა და პანდასთან ცეკვა. ბევრმა ადამიანმა სცენაზე ასვლას თავი აარიდა. ვერ გაბედა თუ მიზეზი რა იყო, ზუსტად ვერ გეტყვით. მაგრამ ერთი რამ დანამდვილებით ვიცი. მე ეს შანსი არ გავუშვი ხელიდან და აქ გავაცნობიერე, რომ თუ არის შესაძლებლობა რაიმე ახალი გამოსცადოს ცხოვრებაში, რაც შენს ცხოვრებას უფრო სახალისოს და საინტერესოს გახდის, ნუ გაუშვებ ამ შანსს ხელიდან, რადგანაც ერთხელ ცხოვრობ და შანსი იშვიათად მეორდება. და ეს სწორედ ის მომენტია, როცა მეორე შანსი მომეცა, ისევ სცენაზე ავსულიყავი და ცეცხლისთვის პირდაპირ მეყურებინა. ახლა ხედავ ჩემს სრულებელი როგორ ატრიალებს ცეცხლს ჩემს წინ, ისე რომ სუნთქვაც კი მეშინია. დიახ, ნამდვილად შემეშინდა, მაგრამ ეს იყო უნიკალური გამოცდილება, რაც კი ოდესმე გამომიცდია მოგზაურობისას. შემდეგი ადგილი არის აბუ-დაბის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ღირსშესანიშნაობა შეიხ ზაიედის დიდი მეჩეთი. მეჩეთში მკაცრად იცავენ დრესკოდს და აქ შემოსასვლელად როგორც ქალებს, ასევე მამაკაცებს მოეთხოვებათ მოგრძალებული ჩაცმა. გამჭვირვალე სამოსი დაუშვებელია და ასევე სხეული მთლიანად დაფარული უნდა იყოს. მეჩეთში ქალებისთვის თავსაბურავის ტარება აუცილებელია. მკაცრი დრესკოდის გამო შევიძინეთ ტრადიციული სამოსი აბაია, რომელსაც ქალები ატარებენ აღმოსავლეთის ქვეყნებში. აბაია სხვადასხვა ფერებში იყიდება, მაგრამ შავი ფერის აბაია არის ყველაზე ტრადიციული. აბაიას ტარება მეჩეთში ჩემთვის იყო უნიკალური გამოცდილება და მისი ტარება არ ნიშნავს რწმენის შეცვლას, არამედ გამოხატავს პატივისცემას ისლამური კულტურის და ტრადიციის მიმართ. აქ თითოეული კუთხე ხელოვნების ნიმუშია. შეიხ ზაიედის მეჩეთი გამოირჩევა თეთრი მარმარილოს სვეტებით. ეს სვეტები მორთულია ყვავილოვანი ორნამენტებით და ოქროს დეტალებით. მეჩეთის არქიტექტურა მართლაც დამბეშტავია და ასევე ინტერიერიც საოცრად ლამაზია. შესასვლელ დარბაზში იატაკი და კედლები ცალკე ყურადღებას იმსახურებს. როგორც ხედავთ, ასე ლამაზად ყვავილოვანი ორნამენტებით არის მორთული. მეჩეთში გუმბათები ჰარმონიულად აერთიანებენ ისლამურ არქიტექტურას. მთავარი სალოცავის დარბაზში არის ყველაზე დიდი გუმბათი 84 მეტრის სიმაღლის. აქ ასევე ვნახე მსოფლიოში ყველაზე დიდი ხელით ნაკსოვი ხალიჩა, რომელიც გინესის რეკორდების წიგნში არის შეტანილი. ამ ხალიჩას ხელით ქსოვდა 1200 ხელოსანი 2 წლის განმავლობაში და ეს ხალიჩა იკავებს 5400 კვადრატულ მეტრს და იწონის დაახლოებით 35 ტონას. აქ
ასევე ძალიან მომეწონა ჭაღები. ჭაღის დიზაინი შთაგონებულია პალმის ხის სტრუქტურით. გაფორმებულია სვაროვსკის კრისტალებით და 24 კარატიანი ოქროთი. გარეთ კი აუზები მეჩეთს ირეკლავს და მის სილამაზეს აორმაგებს. შეიხ ზაედის დიდი მეჩეთის ნახვა დღისით და ღამით ულამაზესია და თუ აბუ-დაბიში ჩამოხვდეთ, ეს ადგილი არ უნდა გამოტოვოთ. წლის 2 დეკემბერს არაბთა გაერთიანებული საამიროები აღნიშნავს ქვეყნის გაერთიანებას. არაბთა გაერთიანებული საამიროების დაარსებიდან 54 წელი შესრულდა და მეც უერთდები ამ ეროვნულ დღესასწაულს. ახლა შემოვედი მეგობრებო რესტორანში არაბული ტრადიციული კერძების დასაგემოვნებლად და სტაფმა მირჩია რომ გასინჯეთო ყველაზე ტრადიციული კერძი არის რომ მადფუნ ასე ქვია ამ კერძს და ნახოთ აბა როგორი იქნება. კერძი მადფუნი მზადდება ბატკნის ხორცით და ბრინჯით. მე განსაკუთრებით მომეწონა ამ კერძში ნუში და ქიშმიში. ასევე კერძს თან ახლავს იოგურტი და პომიდრის ცხარე соуსი. ეს კერძი განსაკუთრებულია ხორცის მომზადების პროცესით. ტრადიციულად ბატკნის ხორცს ორმოში მარხავენ. და ნაკვერცხლებზე ბატკნის ხორცი ნელ-ნელა მზადდება დაახლოებით 8 საათის განმავლობაში. შედეგად კი ხორცი ხდება ძალიან რბილი და მსუბუქად შებოლილი. ძალიან გემრიელია მეგობრებო, ნამდვილად არ ველოდებოდი ეს კერძს, მართლაც ღირს გასინჯვა. კერძის დამთავრების შემდეგ არაბები მიირთმევენ დესერტს ლუკაიმაც ჩაისთან ერთად. ისეთი გემრიელი იყო ეს დესერტი ჩაისთან ერთად ლამის ამაცეკვა. აქ ძალიან აღნიშნავენ ეროვნულ დღესასწაულს, ძალიან მნიშვნელოვანი არის ეროვნული დღესასწაული. ყველაზე იმობს, ყველას უხარია მოკლედ. ახალ წელზე მეტია მათთვის. მოგზაურობის სიას კიდევ ერთი ლამაზი და უნიკალური ქალაქი შეემატა. აბუ-დაბი განსაკუთრებულია თავისი ავთენტურობით. თუ გართობა და წვეულებები გიზიდავთ, დუბაის გირჩევთ ესტუმროთ. ხოლო არაბული კულტურის გასაცნობად აბუ-დაბის ნახვა ნამდვილად ღირს. ჩემი აბუ-დაბიში ვიზიტი ეროვნულ დღეს ასეთი გრანდიოზული ფერივერკებით დასრულდა. თუ ისიამოვნეთ ვლოგით, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება. გავსი კონტენტის სანახავად გამოიწერეთ არხი. დროებით გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით, აბა კარგად.